მოგესალმებით. მოხარული ვარ, რომ აქვს შესაძლებლობა შეგხვდეთ და პირველ რიგში ყველა საინტერესო კითხვას გავცე პასუხი, მათ შორის დაუსაბუთებელ და ხშირ შემთხვევაში აბსურდულ ბრალდებებსაც. თუმცა ჯერ მინდა პირველ რიგში გამოხმაურო ჩემს ვიზიტს ბრიუსელში, ნატო შტაბ-ბინაში. ეს იყო ისტორიული ვიზიტი, შეიძლება ითქვას, სადაც კიდევ ერთხელ გაცხადდა ნათლად, რომ ჩვენი თანამშრომლობა მომავალ წლებშიც იქნება მზარდი დინამიკის, როგორც ჩვენს მთავარ სტრატეგიულ პარტნიორთან, ამერიკის შეერთებულ შტატებთან, ასევე ნატოსთან ურთიერთობის თვალსაზრისით. ჰქონდა შესაძლებლობა საკმაოდ ხანგრძლივი საუბარი მქონოდა თავდაცვის მდივანთან, ბატონ მატისთან, რომელმაც ცალსახად მადლობა გადამიხადა იმ სამაგალითო რეფორმებისთვის, რომელიც თავდაცვის უწყებაში განხორციელდა და აღნიშნა, რომ ის არის არამხოლოდ სამაგალითო ნატოს პარტნიორი, არამედ ნატოს წევრი ქვეყნებისთვის. და ის ნდობა, რაც ჩვენ ბოლო წლებში მოვიპოვეთ, არის სწორედ დამსახურება იმ პროგრესისა, რომელიც გვაქვს რეფორმების განხორციელების კუთხით. და სწორედ ამის შედეგად, ამ ნდობის შედეგად შევიძინეთ და კვლავაც შევიძენთ მნიშვნელოვან შეიარაღებას ამერიკის შეერთებული შტატებისგან. მინდა ხაზგასმით აღვნიშნო, რომ ჩვენი მთავარი სტრატეგიული პარტნიორის მხარდაჭერა არის მართლაც შთამბეჭდავი, რაც გამოიხატება შესაბამის სწავლებებში, გამოიხატება უპრეცედენტო დიდ ფინანსურ მხარდაჭერაში, რაც მომავალში, როგორც აღნიშნე, უფრო მზარდი დინამიკის იქნება. პარალელურ რეჟიმში ჩვენ ასევე შევხვდით ნატოს გენერალურ მდივანს და რასაკვირველია, მნიშვნელოვანი ფორმატი შედგა ნატო საქართველოს კომისიის სახით, სადაც ასევე ნატოს წევრი ქვეყნებისგან ცალსახად დაფიქსირდა ის პროგრესი, რაც გვაქვს, როგორც ზოგადად ქვეყანას დემოკრატიული განვითარების, ასევე თავდაცვის უწყებაში განხორციელებული რეფორმების თვალსაზრისით. დაუგეგმეთ მომავალი თანამშრომლობის ფართო სპექტრი. ჩვენ წინადადებით წავდგეთ, რომ ნატო საქართველოს თანამშრომლობამ უნდა მიიღოს უფრო ფართო ფორმატი, რაც იქნება მეტი ნატოს ყოფნა და მეტი ნატოს უზრუნველყოფა საქართველოში, რაც კონკრეტულად გამოიხატა ჩვენის მხრიდან ნატო საქართველოს მზადყოფნის ცენტრის ჩამოყალიბების ინიციატივაში. ეს ინიციატივა იქნა ძალიან დადებითად მიღებული და ჩვენ მომავალი თვეები სწორედ ამ ინიციატივის უფრო კონკრეტული სახით ჩამოყალიბებას დაუთმობთ. ასევე განსაკუთრებულად შევეხეთ ნატო საქართველოს თანამშრომლობაში უპრეცედენტო სწავლებებს, რომელიც 2019 წლის მარტში ჩატარდება და იქნება კიდევ ერთხელ კაფიო დასტური იმისა, რომ ჩვენი თანამშრომლობა ახალ ეტაპზე გადადის. ეს არის მართლაც მისალოცი ფაქტი, წინ გადადგმული ნაბიჯი საქართველოსი ჩრდილოატლანტიკურ სივრცეში ინტეგრაციის გზაზე, რომელსაც ჩვენ უფრო მეტი დინამიკით, ინტენსივობით და მოტივაციით მივცემთ უფრო მეტ ძალისხმევას, რა თქმა უნდა, ჩვენს მთავარ სტრატეგიულ პარტნიორის და ნატოს წევრი ქვეყნების მხარდაჭერით. მაქვს ასევე წლის ბოლომდე დაგეგმილი ნატოს სხვა ლიდერი ქვეყნების თავდაცვის მინისტრებთან შეხვედრა. ნოემბერში მაქვს შესაძლებლობა შევხვდე საფრანგეთის თავდაცვის მინისტრს, საფრანგეთში ორმხრივი ფორმატის ფარგლებში, ხოლო ნოემბრის დასასრულს გერმანიის თავდაცვის მინისტრს, რაც კიდევ ერთხელ იმის ხაზგასმა, რომ ჩვენი ურთიერთობები როგორც მთავარ სტრატეგიულ პარტნიორთან, ისე ნატოსთან და ნატოს წევრ ქვეყნებთან, ლიდერ ქვეყნებთან ორმხრივი ფორმატის ფარგლებში არის უპრეცედენტო დინამიკის და მომავალში ჩვენ სწორედ ამ დინამიკას უფრო მეტ იმპულს შევძენთ, რათა კიდევ უფრო გამტკიცდეს ჩვენი ჩრდილოატლანტიკურ
საზოგადოებაში ინტეგრაციის პროცესი. ეს მინდა კიდევ ერთხელ თითოეულ ქართველს მიულოცო, თითოეულ ჯარისკაცს, ოფიცერს მიულოცო და გამოთქვა ჩემი მხრიდან ყველანაირი მზადყოფნა, რათა ჩვენი თანამშრომლობა ჩვენს პარტნიორებთან ერთად უფრო მაღალ ხარისხში ავიყვანოთ.